კოლხეთის დაბლობის 842 ჰექტარ ფართობზე დაცული ტერიტორიის სტატუსი მოიხსნება და იგი მრავალმხრივი გამოყენების ზონად გამოცხადდება. ეს ინიციატივა გარემოს დაცვის კომიტეტში დღეს მესამე მოსმენით განიხილეს. ცნობების თანახმად, კოლხეთის დაბლობის ფოთიანაკლის მონაკვეთზე ნებისმიერი ბიზნეს საქმიანობის წარმოება იქნება შესაძლებელი. ოპონენტები მიღებულ ცნობებს კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან და აცხადებენ, რომ საქართველოს ხელისუფლება ჭარტენიანი ტერიტორიების შესახებ საერთაშორისო კონვენციას არღვევს. კოლხეთის დაბლობის ნაწილს დაცული ტერიტორიების სტატუსი ჩამოერთმევა და ნაგრძალის ადგილზე ფოთიანაკლიის დამაკავშირებელი გზატკეცილი აშენდება. ეს ინიციატივა პარლამენტმა პირველ საკომიტეტო მოსმენაზე განიხილა. ეს ტერიტორია არის მრავალჯერადი გამოყენების ზონა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ ტერიტორიაზე დღეს მოქმედი კანონმდებლობით შეიძლება განვითარდეს ინფრასტრუქტურა, დაიგოს გზები. კოლხეთის დაბლობის 842 ჰექტარს, რომლის ამორიცხვასაც საქართველოს მთავრობა გეგმავს, ჭარბტენიანი ტერიტორიების შესახებ საერთაშორისო კონვენცია იცავს. სწორედ ამ მოტივით დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა ოპოზიციამ. ფორმალური საფუძვლები გულისხმობს ჰარმონიზირებას ევროპული კანონმდებლობისა საერთაშორისო კანონმდებლობასთან, ვიდრე საერთაშორისო კანონმდებლობა იერარქიულად ამ შემთხვევაში უფრო მაღლა დგას ვიდრე ევროპული კანონმდებლობა. კანონპროექტის მუშაობის პროცესში ჩართულები არ ყოფილან არც გარემოს დამცველები. უნდაების დაცვითი ორგანიზაციები იმის ორგანიზაციებია, რომ ისინი უნდა პროტესტს აცხადებდნენ მსგავსი პროექტებისთვის. მათთვის მთავარია ეკოლოგიური პროექტები, სახელმწიფოსთვის მთავარია ეკოლოგიური და ეკონომიკური პროექტების თანათავსებადობა. გარემოს დამცველების თქმით, თუკი კანონპროექტის ავტორები ეკოლოგების დასკვნას გაითვალისწინებდნენ, ცნობილი გახდებოდა, რომ დაცული ტერიტორიების ის ნაწილი, რომლის ამორიცხვასაც მთავრობა გეგმავს, კოლხეთის დაბლობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა. გზის გაყვანა იქ ნამდვილად არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს გადის ზედ ნაპირზე და პრაქტიკულად ეს არის ხელოვნური კი არა, ბუნებრივი ჯებირი ზღვის და ხმელეთ შორის შექმნილი, რომელიც არაძლებს საშუალებას ზღვას შემოვიდეს კოლხეთის დაბლობს. თუ რამე იცავს ხმელეთს, იცავს ზუსტად ეს ჭაობების სისტემა. კოლხეთის დაბლობი რამდენიმე უბნად იყოფა. მათგან ანაკლია ჭურიის მონაკვეთი ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით ყველაზე გამორჩეულია. აქ წყლის ფრინველთა ყველაზე იშვიათი ჯიში ბინადრობს, რის გამოც 1996 წლიდან საერთაშორისო ყურადღების ცენტრში მოექცა.